studija. მოგესალმებით პატრონო რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოპაშვილი. ღია სტუდია გაიღო ყველა თქვენგანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემით. ჯერ სტუმარს წარმოგიდგენთ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საკონვენციო და საგამოფენო ბიუროს ხელმძღვანელი ბატონი თორნიკე ზირაქიშვილი გახლა ჩვენი სტუდიის სტუმარი. მოგესალმებით თორნიკე, მადლობა მოგახსენებთ მომწონებისთვის და გესაუბრებით ძალიან მნიშვნელოვან, ძალიან საინტერესო თემაზე. ტურიზმი ზოგადად საინტერესოა, მაგრამ ჩვენი საუბრის თემა, ისევე როგორც ჩვენს ვებგვერდზეა მინიშნებული და დასათაურებული, გახლავთ საქმიანი ტურიზმი. მაის ტურიზმი, როგორც თვითონ პროფესიონალები უწოდებენ, რას ნიშნავს მაის ტურიზმი, ამას თორნიკე გაგვიშიფრავს რამდენიმე წუთში. მაგრამ ვიდრე სტუმარს სიტყვას გადავცემ, მანამდე მინდა გითხრათ ჩვენ უძირფასო რადიო მსმენელებო, თავიდანვე რომ მისი მნიშვნელობა, ამ თემის მნიშვნელობა იყოს გასააზრებელი და გასაგები, მინდა გითხრათ რომ სოფლიოში ამ სფეროში, საქმიან ტურიზმში, ტრიალებს იხარჯება $280 მილიარდი. წარმოიდგინეთ საქართველოს ჩართვა ამ პროექტში და ჩართული ვართ უკვე, იმიტომ რომ აი ასეთი ბიურო შეიქმნა, რომლის ხელმძღვანელი ჩვენი სტუდიის სტუმარია. ჩვენი ჩართვა და ამ ჩართვის მასშტაბების გაფართოება ნიშნავს, რომ ამ 280 მილიარდიან ბრუნვაში სერიოზული მოგება შეიძლება ნახოს საქართველოს. შეიძლება ჩვენთანაც შემოვიდეს და უკვე შემოდის გარკვეული თანხა. ამის საუბარზე უკვე თორნიკე მოგახსენებთ. ერთი სიტყვით, ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ყველამ კარგად იცით ჩვენი ბიუჯეტის პარამეტრები და ამ 280 მილიარდი დოლარი, რაც ევროპაში ტრიალებს და მსოფლიოში საქმიან ტურიზმში, რაღაც წილი რომ ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ ბიუჯეტში შემოვიდეს, როგორ გაამდიდრებს და მოუხდება ჩვენს ბიუჯეტს და თვითონ ჩვენს ოჯახს და ჩვენს ყოფას, ჩვენს ცხოვრებას. ამით არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ მოვიწვია თორნიკე სტუდიაში, რომ გითხრათ რა ხდება, რა კეთდება საქართველოში, რა პერსპექტივა აქვს. ფაქტობრივად დღეს ბევრი რამ კეთდება, მაგრამ უფრო პერსპექტივაზეა გათვლილი, ვინაიდან ბევრი რამე გვაქვს შეიძლება მოსამზადებელი, ხო თორნიკე? იმისათვის, რომ ამ ბიზნესში, ამ ტურიზმში, ამ საქმიან ტურიზმში, მაის ტურიზმში, როგორც თქვენ უწოდებთ პროფესიონალები, ვიყოთ უფრო აქტიური და კარგად წარმოდგენილი. პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ მოწვევისათვის, ყოველთვის სასიხარულოა ჩვენს გაზეთში მობრძანება. დიახ, ნამდვილად უკვე ბევრი აქტივობები გაკეთებულია, მაგრამ ეს სექტორი არის სექტორი, რომელიც მუდმივად მითარდება და ყოველთვის არის ორიენტირებული როგორც ახალი ადგილების ათვისებაზე, ასევე ახალი მოთხოვნების დაწესებაზე. ეს ვიზიტორები გამოირჩევიან, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მაღალი მხარდობითი უნარით, ანუ როგორც ვთქვით, 280 მილიარდიანი ბიზნესია დაახლოებით ეს. რო ავუღოთ ეს ციფრებად ტურისტებად, რომ შევაფასოთ საქმიან ტურიზმის მიზნით, მსოფლიოს მასშტაბით დაახლოებით 168 მილიონი ადამიანი მოგზაურობს ყოველწლიურად. მაის სეგმენტი, რომელიც არის ჯგუფური საქმიან ტურიზმი, ესე რომ ავუყოთ, ამ მიზნით მოგზაურობს დაახლოებით 91 მილიონი ადამიანი მსოფლიოს მასშტაბით. როგორც ვთქვით, ესენი არის მაღალგადახდომარიანი ვიზიტორები, რომელთაც ინფრასტრუქტურაზე და ასევე სასტუმროებზე აქვთ ძალიან მაღალი მოთხოვნები, ანუ ითვისებენ ხარისხიან პროდუქტს ასევე. ესენი არიან ძალიან განათლებული, როგორც წესი კომპანიის ხელმძღვანელები და მსგავსი სახის პირები, თუ არა აკადემიური სფეროდან ან ფარმაცევტული სფეროებიდან. ანუ აქ არის ძალიან დიდი ცოდნის გადმოტანის საშუალება საქართველოში, რომ ადგილზე იყოს მეტი კომუნიკაცია მათთან და მეტი ცოდნა წამოვიდეს საქართველოს მმართველებით. რა თქმა უნდა, არის შესაძლებლობა პოტენციური ინვესტორების მოზიდვით, რომლებიც აქ იმყოფებიან სხვა მიზნით, თქვა კონფერენციაზე მონაწილეობისთვის ან ფორუმში ან სიმპოზიუმზე ჩამოვიდნენ და მომდევნო ეტაპზე უკვე გადაწყვეტენ, რომ აქ განახორციელონ სხვადასხვა აქტივები, ვთქვათ ინვესტიციები იგივენაირად. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია გავუგზავნოთ, რომ არის განმეორებითი ვიზიტების დიდი შანსი. ჩვენ უკვე გვქონდა პრეცედენტები, როცა სტუმრები ჩამოვიდნენ კონფერენციაზე და შემდეგ განაცხადეს, რომ ეს არის ქვეყანა, სადაც ისინი ჩამოიყვნენ თავის ოჯახს ან მეგობრებს ან სხვა რაიმე ჯგუფს, რომელსაც უნდა. ანუ პოტენციურად განმეორებითი ვიზიტების დიდი შესაძლებლობა არის აქედან გამომდინარე. და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან კარგი მარკეტინგული საშუალება ქვეყნისათვის, რომ როცა ამ სეგმენტზე გადადიხარ და როცა შენ გააკეთებ განაცხად სოფლიოში, რომ მე ამ სეგმენტის სადვარ, ეს იგი შენ ხარ უკვე ახალი დონის ტურისტული დანიშნულება. თუმცა ასე შეგვიძლია შევხედოთ, რომ ეს არის ძალიან დიდი მარკეტინგი ქვეყნისათვის და ქვეყნის ტურისტული პოტენციალისათვის.
Ես ձալիան սերուզուլի թեմա ադա, թու գեխնեպատ, չյան ու զիրպասոր, ադիոն սույն լբոտ, չյան ստումարտան, թորնիք է, զիրոքի շուկտան, կիտխեպի, ունդա իսարգեպլով տելեպոնեպիտ հորասորմոցի, Սել շեիգունա, թեպերուալ շեիգունա, պիրոլի նաբիջեպի, կատատգա ուկ է ակտիվովեպից իխով մատի օրգանիզեպիտ դա, ռոգործ գիտխրատ չյան մաս տումարմա, ռամդենի մե սերիուզուլի խունեզիվա չատարդա, սորը տկենի է գիտիտ, սակոնենցիո հարի այուցիլ է բելի իմիսատույսրով ուպրով գայիզարդոս կեղնեսնով բատովա, հոմ մովիզիտոտ ասետի սերյուզուլի սակմիանի ադամիանևի, էրդից այուցիլ ոտ հազգասաս մելի է, ռոտիսատ սակմիանի տուրիզմը սավուբրով, հոմ հարարի սեզոնի մագրամ կարգի ինպրաստուկտուրը, այս չել էվ իկ չատարդես, ձալեն սերյուզուլի սիմպոզիումի գնեբավոտ, կոնպերենցիա, ռումլիս մոնացիլ էբի, ասետի սակմենիցրեմի սարմատգիլ էբի իկնեբի են դա, ձալեն Նամդույալ մողղեմի պատարազեց ինա իստորիաս Սակոնենցի բյուրոս չամուղալու էպիս դա շեմնեք ուկե միղծալ շետիգև ձեզ մուգախսենետ։ Հաչեխը Սակոնենցի բյուրոս չամուղալու էս պոստես, էս պոստեսի իդի արիս, սոպլիո ես արիս կվեղնից դոնեզ է անուս սակարտուլոս տրիանի սակոնցով բյուրը ատքանում դա մոմովալչի պերսպեկտիվիս գազդի շետիգատ, սաշորլովիս գազդի շետիգատ, չէ իլիվա գանույխլոտ թպիլիսադա բատումիս տկվ միս կերձոս սեկտորս։ Սողատ այսի խոչ չույնի միզայնց, ուտա չույն դավուծը թամ Սակոնենցի բյուրոս պրոյեկտը մուշավաս, չույն կատախոյատ խոյլած ասուլ շետեկև սացիկոն միղծեղուլի ամի մարդուլև է դա իսկուլև է բիրացիկոգատվայցեմ խոլած ես արմատեպուլի մոդելի սատուրգոտ չու են պիկրով, թրոմ էց խոլած է մետատ ացխոպս կերծոս սեկտորս։ Սակոնց է բիյուրոշի իմ մոդելի տոգործ է խարջ ճամուկալբեպուլի արիս սրուլի է ծախամցոս դապինասեպիս կոյեշ։ Դա ես եկնեմ ամոմդեն ռամոդեմեց ես գամով բաշիմ դա չույն արգույն ոլորը կերձսակ տերսուս մի գողանեպինա դուկատ ռամինանրի զարալի միտրոմ մատ ամպրիվիլեգի իստույս կադա լոգիստիկա դա սխան նեպիսմերի միկրոպոնից մոծոտ է դա այստի սակիտխեպի։ Հաճայի խբա ուկարոցը չամուկարբ դա թեբեր ուալչի է, դա դայից ու պունկցիոները բամսակոնեցը բիրոմ, չույն ուկա մոգ մարդա ռամբուդիմ Չոյ մի մարդետ կերձոս սեկտորս մատի ինտերեսիս մի խադույթրով թուքոնատ մատի ինտերեսիս ու իմաս սպինձլ տամ ճգուպիս ատույս, դարոգուրծ աղմոշտա մաշին ոտխմա կոմպանիամ գամուխատա ինտերեսի ամ ճգուպիս մի մարդ, չոյն ես ոտխի
უნდა გუდაუშტე გაგდესხვა სხვა აქტივობები, ანუ მათაც გარკვეული ეკონომიკური უპირატესობა მიენიჭათ ამ შემთხვევაში, ყავდათ გიდები, ყოველთა თქვა რესტორნებში სხვა სხვა აქტივობებიც უნდა დატვირთული, ამიტომაც ბევრ სხვა სხვა სეგმენტმა მოიგო იმითი, რომ ეს ერთი ჯგუფიც კი ესტუმრა საქართველოს. აი იგივენაირ პრინციპით ჩამოუყვანთ უკვე მეორე ჯგუფი, ეს იყო Google-ის პოლონეთის ოფისის ჯგუფი და ახლა 12 ადამიანი, მათ ინტერესი ჰქონდათ ამ შემთხვევაში წყალტუბოსთან, პრინციპი იგივე იყო, გავაკეთოთ რამოდენიმე შეთავაზება და როდის იყო ეს ჯგუფი? ეს იყო სექტემბრის თვეში უკვე. Da asave chven aktivat viqavit chartuli khvinis turizmis pirveli konferentsiis momzadebis protsesshi da amit momzidis protsesshi da aktivat viqavit chatsuli chven mushaobdit kerzo sofliet turizmis organizatsiastan rom es ti კომპეტენცია ჩამოყალიბებულიყო, ეს იდეა შექმნილიყო და რა თქმა უნდა საქართველოს გამხდარიყო პირველი მასპინძელი ქვეყანა ერთი კონდიციების. თორნიკე, საკონვენციო ბიურო, რომელიც ხელმძღვანელის თქვენ ხართ, საქმიანობა საინტერესო როგორ წარმართავს, როგორ მოიძიებთ ხოლმე ამ ესე იგი ვიზიტორებს, რომლებსაც უნდათ საქმიან ტურიზმის ასე ვთქვათ გამოყენება და ჩამოსვლა. კი ბატონო, ამის მოგზაურობის ძალიან ვალი მეთოდი არსებობს, ვარ დაგიმალოთ. შეიძლება ვთქვათ, არის პირდაპირი მეთოდები. მაგალითად, იმით რომ ჩვენ მივემგზავრეთ სხვა ქვეყნებში და მართავთ პრეზენტაციებს და ეგრეთ წოდებულ როუდშოუებს და ჩვენ გავაცნოთ საქართველოს. აი რომელ ქვეყნებში მიდიხართ და იცით რომ იქით არის რაღაც უკვე ცოდნა საქართველოს შესახებ და შეიძლება იქ ასეთი ჯგუფები მოვიზიოთ. მე ესე ვთქვი რომ my segment-ი განსხვავდება ჩვეულებრივი დამსვენებლებისგან იმით რომ ისინი სხვანაირად ირჩევენ დანიშნულების ადგილს სადაც წავიდნენ. თქვა თუ ჩვენ როცა მივდეთ დასვენებლად უყურებთ ამდენად კარგი მიდია, როგორც მე თქვენს რამდენად კარგი მდგომარეობა, რამდენად კარგი კულტურა, ან შეიძლება სხვა მეთოდებია. ცოტა შორის, როდესაც მივდივართ, იმასაც ვარჩევთ ხოლმე, რამდენად იაფია ეგ ცხოვრება შეიძლება თუ არა, მაგრამ ამ ჯგუფში პირიქით არის. ამ ჯგუფში ესე არის. ირჩევენ რაღაც საუკეთესოს, სასტუმროსაც, სამგზავრო პირობებსაც. ცოტა შორის აქ გამახსენდა ახლა და ესეც აუცილებლად ხაზგასასმელია, რომ ასეთი ჯგუფებისთვის მნიშვნელოვანია ფრენები და დღის ფრენები, რაც სამწუხაროდ აკლია საქართველოს. კი ბატონო, როცა ესე ჯგუფები ირჩევენ უკვე პოტენციურად დანიშნულების ადგილს, ეს პირველი ასე ისინი თვალსაჩინო არის ლოკაცია ადგილის. რამდენად ადვილად შემიძლია მე ჩავიდე იმ ქვეყანაში? ამაში არის ნაგვირცხონ, როგორც თქვენ ახსენეთ, ფრენები, ასევე სავიზო რეჟიმი, რაც ჩვენ ძალიან დიდი უპირატესობა და ამითი ძალიან წარდგებით სოფლიო დონეზე, რომ 95 ქვეყანას შეუძლია საქართველოში უზოდ შემოსვლა, ასევე შენგენის ვიზისა და ამერიკის ვიზის საშუალებით და კიდე რამოდენიმე ქვეყნის ვიზის საშუალებით თქვენ შეგიძლიათ უზოდ შემოსვლა საქართველოში და ეს დიდი უპირატესობა ქვეყნისათვის. მეორე რაც ეს სეგმენტი უყურებს ძალიან არის ინფრასტრუქტურა, ანუ რამდენად კარგი სასტუმროები და საშუალებები გაქვთ, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, ფასი მათთვის ითვალისწინებენ რაღაც დონეზე, მაგრამ ხარისხს ამაში არ დაკარგავენ ისინი, ამიტომაც ყოველთვის მაღალი კლასის სასტუმროებს ითხოვენ, როცა მაისი მომგზავრები ნებისმიერ ქვეყანაში. მესამე საკითხი ეს მათთვის არის უსაფრთხოება, რაშიც საქართველოს ასევე ძალიან დიდ ოპერატორებს ფლობს, მითხოთ მინდარე მონების გათვალისწინებით ევროპაში და სხვა ქვეყნებში საქართველოს მათთვის ძალიან მომგებიანია და ყოველთვის ესეთი არის 10 პუნქტი, რომელიც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ, რაც საქართველოს აქ უპირატესობა და ჩამოყალიბდა ესე ვთქვათ ტოპ 10-ის სია, სადაც ჩვენ წარვდგებით, რომ აი ამიტომ არის საქართველოს თქვენთვის მომგებიანი შეთავაზება my segment-ის ღონისძიების მასპინძლობისათვის. სწორედ აი ამ პრეზენტაციი და ეს საშუალებების წარდგენით ჩვენ მივგზავნეთ სხვა ქვეყნებში, ვირჩევთ შესაბამისად ქვეყნებსაც, რომელსაც ეს დააინტერესებთ, იგივე ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები, რომლებიც ყველა ამ ზემოხელებულ კატეგორიას აკმაყოფილებს და მართავთ როუჩოებს და პრეზენტაციებს. ასევე ადმინისტრაციის ფარგლებში ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას ორ კონფერენციაში, ორ გამოფენაში, ეს არის ფრანკფურტის გამოფენა IMEX-ი და ბაზელში გამოფენა IBTM-ი, სადაც ხდებით სხვა სხვა პარტნიორებს, კერძო კომპანიებთან ერთად მინდა აღვნიშნო და უკვე იქ მიმდინარეობს საქმიან გაკეთების შეთანხმება და პოტენციურ სხვა სხვა ღონისძიების ჩამოტანაზე საქართველოში. თორნიკე, უკაცრავად მსმენელი გველოდება. რა თქმა უნდა, შემდეგ გაგძელეთ, მოვსინო ჯერ მისი კითხვა, ალო გისმენთ? მოგესალმებით ბატონო გოგი. გამარჯობა. ბატონო თორნიკე, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო თორნიკე, თქვენ თავში აღნიშნეთ, რომ თქვენი სამსახური ორიენტირებული არის აი გაფორმებაზე და დასაქმებაზე, ხო? სწორად გავიგე. პოტენციურად ტურიზმი არის ორიენტირებული იმაზე, რომ ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი ძალიან ბევრ სექტორს ეხმარება იმაში, რომ მან დაასაქმონ, რა თქმა უნდა, უამრავი ადამიანი და ყოველთვის გავთვალოთ. ამ შემთხვევაში მე ერთ-ერთი არასამთავრობო ხელმძღვანელი ვარ, ბატონო თორნიკე. თუ შეიძლება გადაცემის მერე თქვენი ტელეფონის ნომერი თუ დატოვებთ მერე მე აუცილებლად ავიღოთ თქვენ ნომერს და თქვენთან რაღაც საქმიანი წინა დაგებული. აუცილებლად მოხარული ვიქნები ყოველთვის თამაშობ. დიდი მადლობა ძალიან, ბატონო. საქმიანი წინა დადება
შემოვიდა დაახლოებით მოხარული ვიქნებით. გასემის შემდეგ იქნება საშუალება გაესაუბროთ ჩვენს მსმენელს ბატონ თორნიკე. ახლა გავაგრძელოთ ისევ საუბარი თქვენ საქმიანობაზე, ანუ მიდიხართ თქვენ ადგილებზე და სხვადასხვა ქვეყნებში პოტენციურად ესე იგი საინტერესო ქვეყანა შეიძლება ასე ითქვას, ხო? კი ბატონ, სადაც იმიტომ რომ იგივე შვეიცარიაში მე მგონი არ იქნება საჭირო წასვლა, იმიტომ რომ თვითონ იმდენი ასეთი ადგილი აქვს და პირიქით იქ ჩადიან სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მსგავსი საქმიანი შეხვედრების გასამართად. ბიზნეს წრეები გნებავთ თუ როგორც თქვენ ჩამოთვალეთ, უკვე მე აღარ გავაგრძელებ სიტყვას. ასე რომ ალბათ უფრო ისეთი ქვეყნები სადაც ვითარდება ჯერ კიდევ ეს პროცესები და რა თქმა უნდა, როგორ არჩევთ? ეს არის მიზნობრივად შერჩეული სეგმენტები, ვარჩევთ რამოდენიმე პრინციპის მიხედვით. პირველი, ეს არის ამდენად ახლო არის ქვეყანა ჩვენთან და რამდენად გვაქვს პირდაპირი ავიაკავშირები მათთან. მეორე საკითხი არის საავიზო რეჟიმი რამდენად ლიბერალურია მათ ამემართებაში და რა თქმა უნდა რამდენად მათთვის არის საინტერესო საქართველო. იმიტომ როგორც ვთქვით, ეს არის სეგმენტი, რომელიც ერთი ნაბიჯით ზემოთ დგას და ერთი ნაბიჯით რთული ამ სეგმენტსაც გადაწყვეტების მიღება და ძალიან კონკურენტული სფეროა. ამიტომაც ცოტა ჩვენ უყურებთ პოტენციურ ბაზებს, ჩვენ უყურებთ უკრაინას, ჩვენ უყურებთ ყაზახეთს, უყურებთ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებს, როგორც პოტენციურად ის ადგილები, სადაც პოლონეთი იგივენაცაც გვესტუმრა უკვე ერთ-ერთი ჯგუფი საქართველოში, სადაც ჩვენ ვხედავთ, რომ აი ესეთი სახის ღოეზების ჩამოტანა უფრო საწყის ეტაპზე უფრო ადვილი იქნება, იმიტომ რომ ეს არის სფერო, რომელშიც უნდა გაიძგა ფესვები ეს დაურკვა და სადაც შეიძლება უნდა აიმაღლო თანამიმდევრულად და შეიძლება რომ უფრო მეტი და მაღალი რანგის ღონისძიებები მოიცდოთ. ჩვენ ასევე მუშაობთ უკვე სამ სხვადასხვა ასოციაციასთან მსოფლიოს მასშტაბით, რომ პოტენციურად მათი შეხვედრებით ჩამოვიტანოთ საქართველოში, ხსენება 2018, 19 და 20 წლებში, რომ მათ გამართოთ საქართველოს სხვადასხვა სახის ღონისძიებები. ეხლა უკვე გადავდივართ მეორე სეგმენტზე ამ სახის ღონისძიების მოპოვების. ეს არის რომ არის სპეციალური ბაზები და არის სპეციალური რა თქმა უნდა ვებგვერდები, სადაც შეიძლება რომ მოიწიო ესეთ შესაძლო შეთავაზებები და ამაზეც მუშაობთ ჩვენ, რომ ნახოთ რა შეთავაზებებია, რამდენად კარგი შანსები გვაქვს და კერძო სექტორთან ერთად მიიღოთ მონაწილეობა სწორედ ესეთ შეთავაზებებში. და მესამე ალბათ ჩემს მენეჯერის ყველაზე საინტერესო სეგმენტი იყოს, როგორც ჩვენ ვიპოვებთ ეს კონფერენციების შესახებ და ესეთი ასამბლეების შესახებ ინფორმაციას, არის საქართველოს წარმატებული პიროვნებებისგან. არის ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოს, რომელიც ჩართული არაერთ ასოციაციაში, აქტიურია სხვა სხვა ორგანიზაციებში და არის მათი იმის შანსი, რომ ჩვენ მათი გავლით ან მათი იმიჯის დახმარებით, რა თქმა უნდა, ჩვენ შევძლოთ და დაუკავშირდეთ ამ ორგანიზაციებს და მათთან ერთად შევთავაზოთ ორგანიზაცია, რომ მათ გამართოს სხვა სხვა ღონისძიების საქართველოში და ამათში ექნება ძალიან დიდი მხარდაჭერა ნებისმიერ ადამიანს, რომ ჩვენ შევუქმნით მათ ყველა წინაპირობას და ყველა დოკუმენტურ ნაწილს ჩვენ მოუგვარებთ, რომ მათ შეთავაზება გააკეთონ თავი ორგანიზაციაში ან ასოციაციაში ან სხვა ნებისმიერ დაწესებულებაში, რომ ეს ღონისძიები ჩამოვიტანოთ საქართველოში. როდესაც საუბარია საქმიან ტურიზმზე, მაის ტურიზმზე, ამ შემთხვევაში კიდევ მიმართულებები თქვენ უკვე ახსენეთ ბატონ თორნიკე, მაგრამ მოდით მე ბოლოდან დავიწყებ ამ გაშიფრისას სახელწოდებისა. ცნობილია ესე იგი რა მიმართულებებია: ბიზნეს მიმართულება, ორგანიზაციული დიდი შეხვედრები, მცირე შეხვედრები და ასე შემდეგ, კორპორატიული წამახალისებელი გასვლები და ბოლო არის გამოფენები და ღონისძიებები. სხვათა თქვენი ბიუროც საკონვენციო და საგამოფენო ბიურო ქვია, ხო? აი ერთ-ერთი სერიოზული თემაა ესეც, გამოფენები. რამდენად ვართ ჩვენ ამაში ზმზა და თქვენი წევრები არიან, ხო? საგამოფენო. ბატონო, უკვე არის ექსპო ჯორჯია, რომელიც გაწევრიანდა საქართველოს მასშტაბით და ძალიან წარმატებული ორგანიზაციაა, რა თქმა უნდა, თავის და ჩვენ მაქსიმალურად ხალხს შევუწყობთ, რომ მან მეტი წარმატებას მიაღწიოს ჩვენი გავლით. მიზეზე ატომაც ამას ქვია საკონვენციო საგამოფენო ბიურო არის, რომ ჩვენ გავსაზრდოთ იგივენად ედგვარ სტრუქტურას საკონვენციო ბიუროების. არსებობს საკონვენციო ბიურო, რომელიც ქვია ზოგადად ისე დავარქვა, არის საკონვენციო და ვიზიტორთა ბიურო, რომელიც ორიენტირებულია უკვე ორივე სეგმენტზე, მაის ტურიზმზე და ასევე ჩვეულებრივ დამსვენებლებზეც და არის საკონვენციო საგამოფენო ბიუროები, როგორც ვართ ჩვენ. ანუ ამით ჩვენ აღვნიშნავთ, რომ ორგანიზაციის მიზანია, რომ მოიძოს არამხოლოდ მაის სეგმენტი, არამედ ასევე გამოფენებზე იყოს ორიენტირებული, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ამის საკმაოდ დიდი პოტენციალი გვაქვს საქართველოში. კი, პოტენციალი. პოტენციალი ნამდვილად ძალიან დიდია. აი რაში გამოიხატება, გარდა ექსპორტ ჯორჯიას შესაძლებლობისა, თუნდაც იმ თვალსაზრისით შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ ჩვენ და შეგვიძლია ხელსაყრელად და შეგვიძლია სამწუხაროდ სოფლიო პოლიტიკისათვის მეზობელ ქვეყნებს არ აქვს ძალიან კარგი ურთიერთობა ერთმანეთში და საქართველო არის ძალიან კარგი ადგილი, რომ მათ გამართონ ნებისმიერი სახის ფართო მასშტაბიანი ღონისძიებები და ამას ეძებენ სხვადასხვა ორგანიზაციებიც, რომ თუ თქვათ ღონისძიება ჩატარდება აზერბაიჯანში, დიდი შანსია, რომ თქვათ სომხეთიდან არ ქონდეთ საშუალება, რომ მაინდა მაინც ადვილად დაესწრონ ამ ღონისძიებას. იგივენად თუ აზერბაიჯანში ჩატარდება პოლიტიკური მიზეზების გამო შეიძლება უცებ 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 უც
პოლიტიკურ მიზეზებს გამო შეიძლება ვერ წავიდნენ თქვა აზერბაიჯანის დელეგატები იგივე საკითხს ვეჯახები თურქეთთან მემართებაში რომ არის პოლიტიკურები დავები ქვეყნებს შორის რომელზეც ესე მარტივად ვერ გადაწყვეტ და ამიტომაც როცა დიდი ორგანიზაციები არჩევენ ეს სახის ადგილებს სადაც შეიძლება რომ გამართო ყოველთვის ირჩევა უფრო ნეიტრალური მხარე და ამას ჩვენ თვართ და ანუ პირატეს კომერობაში კი ბატონო რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით არის რა თქმა უნდა საკითხები რომელსაც გადასაწყვეტი იქნება და ამაზე უკვე მუშაობს უკვე სანიუსის შოს აგეტო თუ შეიძლება ამაზე ცოტა უფრო მეტი გვინდა რომ გითხრათ ბატონო თორნიკე ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ 1700-ის ასომროს ტიპის დაწესებულება ყოფილა საქართველოში 55000 საწოლი ადგილით რაც თურმე ჩვენი მონაცემებით 152000 იყო ჯერ კიდევ 1988 წელს და ძალიან ჩამორჩება ამ მონაცემს ანუ ინფრასტრუქტურული პრობლემები გვაქვს როდესაც ასეთ მასშტაბებზე გვინდა გასვლა ალბათ ინფრასტრუქტურული საკითხების მოგვარება თქვენი გადასაწყვეტი არ არის მაგრამ თქვენი საზრუნავი არის თქვენ რასაკეთებთ ამ მიმართულებით რომ ინფრასტრუქტურული პრობლემა არ არსებობს ქვეყანაში და შეგიძლიათ უფრო ბევრი მასპინძლობა და რა თქმა უნდა პირველ რიგში სტატისტიკაზე ალბათ მარტო იმ კომენტარში შეიძლება გავაკეთო შეიძლება დათვლის მეთოდოლოგია განსხვავდება ამის იმიტომ რომ რა თქმა უნდა მეთოდოლოგიაც იხვეწება თანდათან რაც დრო ვითარდება და ეს შეება სრული ციფრი არ იყოს იმიტომ რომ სუ იძლება სუ მინდა ამის დათვლის პროცესი რა შეიძლება ინფრასტრუქტურას რომელიც საქმიან ტურისტს ეხება ეს არის ძალიან სპეციფიური ინფრასტრუქტურა ესე ჩვენობთ მაგარი კლასის სასტუმროებს და ჩვენ ხედავთ რომ თირმის რა არ ვაკაზეთ ბევრი ხო რატომ არა ანუ არის ძალიან ბევრი ბრენდირებული სასტუმრო იგივე საქართველოს რომელიც ქმნი არ მხოლოდ არის ან პაკისტანის მატარებელი ამას ქმნია მაღალ სტანდარტს გწოვებათ ქვეყნის მასშტაბითაც. უკვე მაგათაც მე მინდა აუზო ბორჯომში გაჩვენი ერთ-ერთი წევრი არის Crown Plaza. რომელიც არის და იგივენაა წევრიანდება ხა რიქსოსი. ანუ რომელიც არ მხოლოდ როგორც ვთქვით, არ მხოლოდ წარმოადგენ იმ რეგიონს, არამედ ქმნიან იქ, მე ვთქვა, სერვისის სტანდარტს და ქმნიან ამინც ამ დონეზე და ეს ძალიან დიდი მიღწევებია, ვიცით მრავალ პროექტის შესახებ, რომელსაც ვთქვა, Redisoni ახორციელებს, ვის ახალი პროექტის შესახებ, რომელიც იწყება თავისუფლების მოედანზე, რომელიც ქმნა შვიდ ვარსკვლავიანი სასტუმროს ტიპის, რომელიც მარიოტის ჯგუფის ქვეშ იქნება გაწევრიანებული ასევე. და ასევე ვიცით, რომ ამ სასტუმროს ფარგლებში უკვე ფუნიკულიორის ხარეს იქნება აშენდება ასევე 1000 კაციანი დარბაზი რომელიც შეუძლია უმასპინძლოს ეს სახის კონფერენციებს და სხვა სხვა ღონისძიებებს. ამიტომაც ძალიან ბევრი ინტერესია საქართველოსთან მიმართებაში და ეს სწორედ ის ინფრასტრუქტურული პრობლემა, რაც თქვენ საუბრობთ, კერძო სექტორის დახმარებით და სწორედ ასეთი საერთაშორისო ბრენდების დახმარებით, ჩვენ გადავწყვეტთ როგორც ინფრასტრუქტურულ პრობლემებს, ასევე სერვისის პრობლემებს, იმიტომ რომ მათ შემოგვთ სხვა ტრეინინგები, სხვა სტანდარტები და სხვა სერვისის დონე. კი ბატონო, ესე იგი ეს არის როგორც თქვენ საუბრიდან ჩანს, უფრო პერსპექტივის საქმე და დაძლევადი. კი, ნამდვილად დაძლევადია. ჩვენ უკვე ყავს საკონცერტო ბიუროს ფარგლებში. ჩვენ გვაქვს ესეთი კრიტერიუმი, წარმოგიდგენთ, უნდა კონდეს მაღალი სტანდარტები, რა თქმა უნდა, სასტუმროს უნდა კონდეს 15 ნომერი მინიმუმ და უნდა კონდეს 70 კაცზე გათვლის საკონფერენციო დარბაზი. ნუ მე დეტალებში აღარ შედიოარ გვე იქ რაც, რასაც ჩვენ ვითხოთ და ესეთი სახეს უკვე ყავს ჩვენ 10 სასტუმრო, რომელიც თბილისში არის და ჩვენ კიდევ ვაპირებთ გაწევრიანებას რამოდენმეს. ანუ ჩვენ უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტის უკვე ესე რა ვუყოთ, რომელიც ყველაზე მაღალი მოთხოვნებს ექვემდებარება, მარტო ჩვენი წევრი არის უკვე 11 სასტუმრომდე, 9 სასტუმრომდე დაახლოებით. კიდე რეგიონებშიც არის კიდევ ჩვენი წევრები, ასე რომ პოტენციალი ძალიან დიდია და ეს საკითხები ძალიან მალე დაიძლება. კი ბატონო, პოტენციალზე როდესაც საუბრობთ, თქვენ გადაცემის დასაწყისშიც ახსენეთ ბატონო, რომ არ მხოლოდ თბილისი, რა თქმა უნდა, ძალიან აქტიურად იმუშავებს ამ მიმართულებით, ბათუმი, ქუთაისი, სხვა ქალაქები, წალდუბო ახსენეთ, უკვე წალდუბოში ერთი ასეთი აქტივობა იყო, ბორჯომიც ახსენეთ, ახლა წუთისინ თქვენ და რა თქმა უნდა, პოტენციალი და პერსპექტივა საქართველოში არსებობს საქმიანი ტურიზმის განვითარების და ესე იგი ამას ამ ყველაფრის მართვას ახორციელებს თქვენი ბიურო, ხო? დიახ, ჩვენ ვართ ერთგვარი მარკეტინგული ორგანიზაცია, ასე დავარქვათ და ასევე პროაქტიული ორგანიზაცია მინდა აღვნიშნოთ. ჩვენ ვაკეთებთ როგორც ქვეყნის ამ პოტენციალის მარკეტინგს და გაგვაქვს ეს შესაძლებლობები საზოგადოებით, როგორც რესურსების თვალსაზრისით, მაგალითად შემოვიყვან რომ შეიქმნა სპეციალური კატალოგი, რომელსაც არის წამსახული ყველა ის შესაძლებლობები, ყველა ის დიდი სასტუმროები და ყველა ის ინფორმაცია, რაც შეიძლება ესეთ სეგმენტს დააინტერესოს. აქ არის წარმოდგენილი დიდი სასტუმროები თბილისსა და ბათუმში და მათი შესაძლებლობები საკონფესო დარბაზების თვალსაზრისით. ამჟამადაც ვანახლებთ ამ კატალოგს უკვე წევრების
მიხედვით და მომავალწლის დასაწყისისათვის აქ იქნება უკვე რეგიონის მასშტაბითაც სასტუმრობებიც დატანები და ჩვენ ეს კატალოგი დაგვაქვს უკვე 22 გამოფენაზე მსოფლიო მასშტაბით და ყველა პრეზენტაციაზე სადაც ჩვენ მივდივართ ასევე ვარცხობთ. Ну, რა თქმა უნდა, ონლაინ რეჟიმში შეუძლია ნებისმიერ მომხმარებელს იხილოს ეს კატალოგი და ნახოს რა შესაძლებლობებია წარმოდგენილი. შეიქმნა სპეციალური ვებგვერდი, რომელიც არის meetjourge.lg, სადაც ასევე განთავსდება ეს ყველა შესაძლებლობები, ვაკეთებთ ონლაინ მარკეტინგულ კამპანიებს და ასევე რა თქმა უნდა პრეზენტაციები და როუჩოები როგორც აღნიშნეთ. და 22 გამოფენაზე როგორ მოასწრეთ თქვენ ერთ წელი არ არის ჯერ რაც არსებობდა. ჩვენ რა თქმა უნდა ვართ. არა, ჩვენ რა თქმა უნდა ვართ ტურიზმისეულ ადმინისტრაციის დანაყოფი ერთ-ერთი. ტურიზმისეულ ადმინისტრაცია თავისუფლად მონაწილეობს 22 გამოფენაში წელიწადში. აქედან ორი გამოფენა არის მაის ტურიზმისაც დათმობილი და ჩვენ რა თქმა უნდა ვაგზავნით ყველა იმ გამოფენას, სადაც საქართველოს არის წარმოდგენილი, სადაც შესაძლოა ადმინისტრაცია წარმოდგენილი, ჩვენ ყველგან ვახერხებთ რომ საკონცერტო ბიუროს კატალოგებიც მოახვედროთ. და რასაკვირველია, აი თქვენი წევრები, რომლებიც თქვენ ამბობთ, რომ ყველა სფეროდან ყავთ წევრები, აი მათი მზადყოფნა, მათი დონე როგორ მოწდება, რაღაც კრიტერიუმი შეგვიძლია აკმაყოფილოს? დიახ, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, დადგენილია თითო სეგმენტისთვის განსაზღვრული კრიტერიუმები. მაგალითად, რა ვიღოთ ტურისტული კომპანიების არის ესეთი კრიტერიუმი შექმნილი, რომ მათ უნდა ქონდეთ მინიმუმ 3-წლიანი გამოცდილება, თითო წელიწადში მათ უნდა ქონდეთ მინიმუმ 1 ღონისძიება მაის სეგმენტიდან ჩატარებული, რომელიც 50%-ზე მეტს აღემატება. მათვე წარმოადგენენ სარეკომენდაციო წერილი 2 საკონცერტო ბიუროს წევრის სასტუმროსგან, ასევე კლიენტისგან წარმოადგენენ მათ 3 სარეკომენდაციო წერილს, საკმაოდ კაცრი კრიტერიუმები გვაქვს შერჩეული, უნდა ყავდეთ მინიმუმ 5 თანამშრომელი და ასევე უნდა ქონდეთ ინგლისურენოვანი ვებგვერდი. ეს არის მარტო ტურისტული კომპანიებისთვის განსაზღვრული სტანდარტი. ანუ როგორც ვთქვით, რასაც ჩვენ ვითხოვთ მათგან და რასაც ჩვენ თავაზობთ საერთაშორისო ორგანიზაციებში, ეს არის მაღალი ხარისხი და მაღალი შესრულების უნარი. და სწორედ ის კრიტერიუმები რაც ჩვენ დავაყენეთ, იმის ამ ხედავთ რომ კაცრია არის სტანდარტისა და ხარისხის მატარებელი სადავარქვეთ. მოდით კიდევ ერთი ასეთი რამ ვთქვა, ბატონ თორნიკე, ახლა თქვენც ახსენეთ საუბარში დღეს და რა თქმა უნდა საცხოვრებელ პირობებს, როდესაც ჩამოდიან სასტუმროს აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა და ვიცით უკვე მართლაც რამდენიმე ბრენდირებული მსოფლიო ბრენდი სასტუმრო არის საქართველოში, მათ შორის თბილისშიც არის, მაგრამ აი ასეთი რამ მინდა გითხოთ. კერძო ინვესტორმა, კერძო მფლობელმა ისე დონეზე მოაწყო თავისი სასტუმრო, არ არის ბრენდი, მაგრამ არის ძალიან კარგი. დონეს, მის დონეს როგორ შეამოწმებ და თუ შეიძლება რომ ის ქართველი სასტუმროს მფლობელი მოხდეს? რა თქმა უნდა, პირიქით, ჩვენ მხოლოდ მივესალმებით იმას, რომ ეს არ არის საჭირო, რომ ბრენდირებული სასტუმრო იყოს არანაირად. ჩვენ უბრალოდ როგორც აღვნიშნეთ, ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ხარისხის დონე უნდა იყოს შენარჩუნებული სასტუმროში და მას უნდა ქონდეს მინიმუმ 55 ნომერი და 70 ადამიანზე გათვლილი დარბაზი. ჩვენ ანათავზღუდავთ ეს ბრენდირებული სასტუმროებზე, ეს უბრალოდ მე მაგალითი მოვიყვანო, რომ სტანდარტებზე რომ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ მათთვის უფრო მარტივია სტანდარტების დაკმაყოფილება და სტანდარტების შეჯამება. როგორც ცნობილია წინასწარ, რომ ვიტყვით, რედისონი გასაგებია მათი. ხო, და რა თქმა უნდა, მათ აქვს შემოწმებები და თავისი საკითხები, რა თქმა უნდა, მაგრამ ქართულ ნებისმიერ ქართულ განთავსების ობიექტს, რომელსაც იგივე სტანდარტები ექნება და იგივე შესაძლებლობები ექნება, ჩვენ მხოლოდ მოხარულობ და პირიქით მე გამიხარდება, რომ ეს ქნება ქართული. ასეთები არიან თქვენთან წევრები, ახლა? ჯერჯერობით ამ ეტაპზე არ არის გაწევრებული ეს სასტუმრო, რომელიც არის სრულიად ქართული, თქვა, ბრენდის გარეშე და მეშეთ, მაგრამ ნუ ჩვენ როგორც მივესალმებით. საკითხი არის ესეთი, რომ რატო შევარჩიეთ ეს კრიტერიუმები? პირველ რიგში არის საერთაშორისო დონეზე მიღებული კრიტერიუმები და მეორე, იმიტომ არის ესეთი მაღალი მოთხოვნები, როდესაც ჩამოდის ჯგუფი, ისინი იღებენ თითქმის 70 თუ არა 80% მთელი სასტუმროს. და როგორც წესი, სასტუმროს დატვირთვებებს მაჩვენებელიც არის ხოლმე მაღალი. და ამიტომაც ისინი თქო რომ მინიმუმ 55-60 ნომერი მარტო კონდეს. რა თქმა უნდა, ერთად იყვნენ ყველანი, რაც მოორია ჯგუფი, რომ არ შეიძლება გავყოთ ეს 5 სხვა სასტუმროში თუ პატარა ჯგუფია. თქვა თუ არის 40-50 კაციანი ჯგუფი, ისინი არჩევენ რომ ერთ სასტუმროში იყვნენ და ამიტომაც ვიღებთ ჩვენ ამ კრიტერიუმს, რომ პოტენციურად მათთვის საინტერესოც რო იყოს, რომ თქვათ ვინმეს დრო არ დავაკარგინოთ, ესე დავარქვათ არც საერთაშორისო დონეზე, არც საერთაშორისო. ხო, ამიტომაც ჩვენ ვიღებთ ეს კრიტერიუმებს. ნებისმიერი, რა თქმა უნდა, ქართული სასტუმრო, როგორც ვთქვით, მე მხოლოდ გამიხარდება რომ შევანთ მოგმართოს ეს სასტუმრო, რომელსაც ეს შესაძლებლობები ექნება და ეს სტანდარტები ექნება და მე პირიქით პირადად ვიქნები იმის მომხრე და იმის ხანდამჭერი, რომ ესეთი რაღაცა გავიტანოთ საზოგადოებით. პოტენციურად შეიძლება ახსნათ ესეთი კარგი სასტუმრო, როგორც არის მაგალითად ლობოტას ტბაზე განთავსებული სასტუმრო, მეც არის
ქართული და ძალიან კარგი შეთავაზებაა და ჩვენ მქონდა უკვე მათთან კომუნიკაცია და ისინი უახლოს მომავალში გაწევრიანდებიან ჩვენთან. ასთან სხვა არაერთი შეთავაზება საქართველოს მასშტაბით რომელიც სასტუმრო საქართველოში არის რომელიც არ არის ბრენდი, მაგრამ არის ქართული, არის კარგი და ნამდვილად მაღალი დონის და შეუძლია ასეთი საერთაშორისო მასშტაბის საქმენი წრეების მასპინძლობა. კი, ნამდვილად, ასე უბრალოდ. ეს ნამდვილად წამაყო და კარგია. კი, უბრალოდ როგორც ვთქვი, ესენ ჯერ არის გაწევრიანებული, იმიტომ რომ სექტემბრიდან დაიწყო ეს პროცესი და უფრო მალე მოასწრეს შეება თბილისში ამის შესახებ რეაგირება, შეება ვიდრე რეგიონში. ჩვენ ყველასთან გვაქვს უკვე კომუნიკაცია, ყველა მიცს ამის შესახებ და ყველა უკვე დღე-დღეზე გაწევრიანდებიან ალბათ მთელი რეგიონის მასშტაბით ასევე. ბოდორი, ჩვენ გადაცემის დაწყებამდე საუბრობდით, რა თქმა უნდა, ამ თემებზე და თქვენ მაშინ მითხარით, რომ ეს თქვენი ბიუროს საქმიანობა და პერსპექტივა არის გათვლილი უფრო შეურულ მომავალზე და დაახლოებით 2-3 წელიწადში შეიძლება ისეთ მასშტაბებს არელით, მაგრამ მაინც აი ნაბიჯ-ნაბიჯ რა გაქვთ გათვლილი, რა ცელდებით ამ წელიწადში უკვე სერიოზული ფონეზებები ქონდათ, ხო? თქვენი აქტივობით და თქვენი ჩართულობით. რას გეკმოთ სამომავლოდ, მით უმეტეს გასვლები ქონიათ უკვე ამდენი, თუ არის რაღაცა პერსპექტივა, თუ წინასწარ იცით? კი ბატონო. მოგესალმებით. პირველი რიგში რაც არის ამ სეგმენტზე ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოს არის იკას წევრი. იკა არის საერთაშორისო კონგრესების და კონვენციების ასოციაცია. ამ ორგანიზაციასთან აქტიურ თანამშრომლობას ძალიან ხელს გვიწყობს ჩვენი პოტენციალის წარმოდგენისათვის. ჩვენ პირველად მივიღეთ შარშა მონაწილეობა იკას კონგრესში, რომელიც ბუენოს-აირესში გამართა და გავაცანეთ საქართველოს შესაძლებლობები იქ. ამჟამადაც მივიმგზავრეთ უკვე მალაიზიაში იმართება შემდეგი კონგრესი. მე მინდა აღვნიშნო ჩვენი აქტივობების შედეგად იკა აწარმოებს რეიტინგების ბაზას და საქართველოს 8 პუნქტით წინ გადაინაცვლა, რომ იმის საფუძველზე რომ შეიქმნა საკონვენციო ბიურო და ჩვენ მივაწოდეთ მათ ინფორმაციები საქართველოს შესახებ და ანუ უკვე წარმატებული ვართ ამ ორგანიზაციის ფარგლებში და კიდე მომოასწროდებით მათ წარმატებებს. როგორც აღვნიშნეთ, ვიღებთ მონაწილეობას ორ საგმენტურის მიმართულებით, ხოთ საგმენტურის მიმართულებით გამართულ გამოფენებში მსოფლიოს მასშტაბით, საერთოდ ბარსელონაში და ფრანკფურტში. მაგრამ მოდით ესე შევხედოთ, რომ რატომ არის ეს პერსპექტიული ბიზნესი? ეს ამას აქვს ძალიან კარგი მიზეზები. როგორ გამართოთ მაისს, ეს არის meetings, ანუ შეხვედრები, incentives, ანუ წამახალისებო ტურები, XI, ანუ conferences, ანუ კონფერენციები და ეს არის ივენთი, როგორც ვთქვით, ღონისძიებები. როცა ჩვენ უყურებთ დიდ მასშტაბიან კონფერენციებს, მათ გადაწყვეტილების მიღების პროცესი და შესაბამისად გადაწყვეტილებას რომელ კონფერენციაზე იღებენ, ამდენად მოშორებით არის კონფერენცია, არის ძალიან ფართო. ანუ როცა ჩვენ ველაპარაკებით დღეს ასოციაციას, რომ მან გამართოს კონფერენცია, ის ველაპარაკება ჩვენ რომ მე უკვე უყურებ 2019, 2020, 2022 წელს, რომ კონფერენციის გამართოს ადგილას, იმიტომ რომ მას მომავალწლის და იმის კი, მას მომავალწლის და იმის იქდაწეს უკვე გადადგმული აქვს ნაბიჯი და უკვე იციან სადაც მართავენ. ამიტომაც მათთვის გადაწყვეტილების მიღების პროცესი არის ძალიან შორეული პერსპექტივი და ამიტომაც არის რომ ეს არის პერსპექტიული პროექტი, იმიტომაც ახეთ ამას რომ იმ შედეგებს, რასაც შეიძლება დღეს მივახსოვთ, რომ ვიღაცა ორგანიზაციაში ჩვენ შევთანხმდით, რომ ჩვენ ჩამოვიდანთ ეს დიდი კონფერენცია, რასაც ქვია, ხომ? აი ეს იქნება 2019, 2020, 2021 წელს მაგალითად. რა თქმა უნდა, ამ პერიოდში ჩვენ არ ვართ მიძნებული, სა ვარქოთ, ჩვენ ჩამოყავს წამახალისებო ტურები, პატარა შეხვედრები, ღონისძიებები, რომელსაც გადაწყვეტილების მიღების პროცესი ბევრთო ნაკლები აქვს, ანუ შეიძლება 3 თვე, 6 თვე, 1 წელამდე იყოს მათი გადაწყვეტილების მიღების პროცესი, რომ უკვე ესე მალე მართავენ ღონისძიებებს და ზოგადად ესეთი აქტივობები იყო, რა თქმა და ამის გამონაკლისი იყო ღვინის კონფერენცია, რომელსაც უნდა ქონდეს პერიოდული, რომელსაც პერიოდული გაწყვეტების მიღების პროცესმა ქონდეს, მაგრამ ჩვენ ძალიან მალე მივახცეთ მათთან შედეგებს. ამიტომაც ეს ძალიან აქტიური პროექტია და ძალიან დიდი შედეგები იქნება, რა თქმა უნდა, უკვე როგორც მომავალ წელს, ასევე მომდენო წლების განმავლობაში მუდმივად. და კიდევ მინდა დამატებით კითხოთ გეოგრაფიასთან დაკავშირებით. რასაკვირველია, მართლა ძალიან მიმზიდველია და მართლა ძალიან კარგი ქვეყანა გვაქვს მაგ თვალსაზრისით და ყველა თვალსაზრისით, მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც საქმიან ტურიზმზეა საუბარი, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი რაჭა იქნება ეს, რომელიც შეიძლება ახლა ისე არ ფიგურირებს, ხო, ამ საქმეში და ამ სიტუაციაში. ნებისმიერ ახლა რაჭა ვახსენე, მაგრამ ასევე შეიძლება ნებისმიერ მისასვლელად შეიძლება ძნელია თუშეთი, მაგრამ აქტოვანებული დარჩებიან იქაც, იქ მისვლითაც და იქ ასეთი აქტივობის გამართვით.
თან საქმენი შეხვედრა იქნება თან რაღაც საოცარ ბუნებაში და ასე თუ პირველ ყოფილ ბუნებას რო ეძახენ მას ძალიან აქცევენ ყურადღებას ამას ხომ იცით საორგანიზებელი ჩვენი კოლეგები და მეგობრები რომ ასეთი ბუნება რა საოცარი ბუნება ქონია და ბევრი გვაქვს ამ ხრი საჩვენებელი აი იქ თუ ფიქრობს ვინმე ასეთი მასშტაბის სასტუმროების მშენებლობას ამ ინფრასტრუქტურის გაფართოებას რომ გეოგრაფიაც გაფართოვდეს და ადგილობრივი ხალხის დასაქმება და ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეიძლება. რა თქმა უნდა, ალბათ სახელმწიფოს ფუნქცია ამ შემთხვევაში არის საჯარო ინფრასტრუქტურის შექმნა და ჩვენ უკვე ვიცით იმ პროექტის შესახებ, რომელიც თუშეთს დააკავშირებს უკვე რეგიონთან და ეს არის ძალიან დიდი გადმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური შეთავაზება საქართველოს მხრიდან, რაც არის თუშეთი და ნამდვილად გასაოცარი ბუნება და გასაოცარი შთაბეჭდები ბრუნდებიან იქნა ვიზიტორები. ასევე ვიცით რომ გაიხსნება არიდრომიჩი რაჭაში, რა თქმა უნდა, რა ძალიან დიდი პერსპექტივაა ასევე საქართველოსთვის და რა თქმა უნდა, ფასი რომელზეც არის ლაპარაკი, რომ გადაფრენის ფასი იქნება, ეს არის თითქმის არაფერი ნებისმიერი უცხოელი ვიზიტორისათვის, ასე რომ ეს ძალიან ხალხს შეუწყობს იმას, რომ რაჭა წარმოჩინდეს და მის პერსპექტივა და შესაბამისად მიმდებარე ინფრასტრუქტურა ძალიან მალე გამვითარდება, მე ისე ვფიქრობ რაჭაში და ამაზე აქტიურად მუშაობ, რა თქმა უნდა, ყოველდღიურ რეჟიმში. შესაბამისად, მაის სეგმენტი, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ დასაწყისში, ეს არის სეზონურობის აღმოფხვრაზეც განსაზღვრული სეგმენტი, ამიტომაც ესეც თავისუფლად შეუწყობს ხალხს, რომ ჩვენ არა მხოლოდ სეზონის გამოვაში ვესტუმრებით ამ ადგილებს, ამეთ მაის სეგმენტის საშუალებით დავტვირთავთ სხვა სეზონებშიც. როგორც ვახსენეთ, აპრილის თვეში იმყოფებოდნენ, თქმის აპრილის ბოლოს იმყოფებოდნენ გუდაუში, როცა როგორც წესი გუდაუში მდა დიდი აქტივობები არ არის ხოლმე, იმიტომ რომ თქვა სამწესო დამთავრებულია, ზაფხული ჯერ არ არის ბომბ დაწყებული, მაგრამ მათთვის ამას დიდი მნიშვნელობა არ ქონდა, მათ უნდა დასაწყონ გუდაუში გააკეთებინა სხვა აქტივობები და შესაბამისად გუდაურმაც მიიღო გარკვეული სახის მოგება, იმით რომ ჩვენ ჩამოყვანეთ ეს ჯგუფი. და ერთი რამე და კიდე კითხოთ, გასაგებია რომ ხართ ორიენტირებული საზოგადოებაზე, რა თქმა უნდა, იქიდან უნდა მოვიზიდოთ ასეთი ჯგუფები, უნდა მოვიზიდოთ კაპიტალი გამომდინარე ამ ჯგუფების ჩამოყვანიდან, მაგრამ თუ არის თქვენი ბიურო, მოდი ჯერ იმდენი დრო გავიდე რომ კიდე უნდა შევახსენოთ ჩვენს მსმენელებს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საკონვენციო და საგამოფენო ბიუროს ხელმძღვანელი თორნიკე ზირაქიშვილია ჩვენი სტუდიის სტუმარი. იმასაც შეგახსენებ ჩვენ ძირფასო რადიო მსმენელებო, რომ ჩვენ ვართ ახლა ღია ეთერში, მაგრამ გადაცემა იწერება და თუ მისი განმეორებით მოსმენის სურვილი გექნებათ, უნდა შეხვედრით ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია radio1.g და შეგერლებათ დღევანდელი და ნებისმიერი ღია სტუდიის განმეორებით მოსმენა. ბატონ თორნიკე, ეს იგი საერთაშორისო ამბები თხა დასაკვირველია დაკავებული, მაგრამ ჩვენთვის ცნობილია და ჩვენ მსმენელებს კარგად იციან, რომ საქართველოში არსებულ ინფრასტრუქტურას ტურისტულს კარგად იყენებს ადგილობრივი სხვადასხვა ფირმები, ქართული მათ ფირმები, მათ შორის სხვადასხვა დაწესებულებები აქვთ გასვლები. ეს ზოგადად კორპორატიული გასვლებია და ძალიან კარგია, ვისაც აქვს ამის საშუალება, რომ ასეთი გასვლები მოაწყოს, კონფერენციები იმართება, ბევრგან იმართება. აი ამასთან თუ გაქვთ შეხება შიდა, ასე ვთქვათ, საქმიან ტურისტთან? კეთოთ, ჩვენი პირველი მიზანი არის, რა თქმა უნდა, როგორც ამბობთ, საზოგადოებრივთან მოზიდვა, იმიტომ რა თქმა უნდა, ეს პერსპექტივა, ეს პრიორიტეტი საკონცებიოს. თუმცა, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ადგილობრივი კომპანია, რომელიც დაინტერესდება, რომ მას უნდა რომელიმე რეგიონში გამართოს ღონისძიება, ჩვენ შეგვიძლია მათ გაუწიოთ შუამდგომლობა, გაუწურჩიოთ სხვადასხვა აქტივობები, რომელიც შეიძლება რეგიონში გაკეთდეს და ასევე დავაკავშიროთ. ანუ ამ საკითხებთან შეიძლება იყოს დაკავებული. რა თქმა უნდა, ჩვენთან მარტო ჩვენ ვართ, როგორც ვთქვათ, როგორც ჩეულის პოზიციაში, ასე შუამავალი, რომ ჩვენ დავაკავშიროთ შესაბამის კომპანიას და რომელიც აღუსრულებს წევრია და რა თქმა უნდა, რომელიც აღუსრულებს ნებისმიერ მოთხოვნებს. რა თქმა უნდა, რომელიც აღუსრულებს ნებისმიერ მოთხოვნებს, რომელიც მას დაჭირდება. იგივე პრინციპზე ჩვენ შეგვიძლია მოგვქონდეთ საქართველოს და მოგვქონდეთ კიდევაც, რომ თუ კომპანია მოგმართავს ჩვენ და მას ესურვება, რომ მიიღოს თქვათ 4 ან 5 შესაძლო ვარიანტი, თუ ეს თავზე უნდა აღემატოს 30 ადამიანს, მინდა აღვნიშნო, რომ ზანცე ამხოს 30 ადამიანზე მეტი ჯგუფის თუ უნდა გამგზავრება რომელიმე რეგიონში და მას უნდა მიიღოს კომპანიებისგან სხვადასხვა შეთავაზებები და მას ქონდეს საშუალება, რომ გადახედოს ამ საშუალებას, ჩვენ მოხარული ვიქნებით, რომ აი ესეთი მივიღოთ და დავკავშირდეთ სხვადასხვა კომპანიას და მათ თან წარუდგინოთ შესაძლო შეთავაზებები, რაც შეუძლიათ საქართველოსში გააკეთოთ. ასეთი პრაქტიკა ჯერ არ ყოფილა, მაგრამ შესაძლებლობა გაქვს. ამ ეტაპზე არა, მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც ჩვენთვის მომხმარებელი არის მომხმარებელი, ის ქმნის საქართველოსთან თუ იქნება უცხოეთთან, რა თქმა უნდა, ჩვენ ორივეს მიუდგებით თანაბარი ინტერესით, თანაბარი სერვისებს შევთავაზებთ. Ну, расაკვირველია, ახლა ეს არ არის უცნაური, რომ საქმე ბევრი კონფერენცია, ბევრი საქმიანი შეხვედრა იმართება საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, სხვადასხვა
სასტუმროში და თუ თქვენ გვერდითავით ხდება ეს არ არის უცნაური, იმიტომ რომ იციან ჩვენმა იმ ფირმების წარმომადგენლებმა სად არის უფრო კარგად მათთვის შესაძლებელი და მათი შესაძლებლობების დასაკმაყოფილებელი დამაკმაყოფილებელი ჩადიან და მართლა უამრავი შეხვედრა შეხვედრა იმართება, ვიცით ხო? რა თქმა უნდა, მე მინდა აღვნიშნო კიდევ ერთხელ რომ ჩვენ არის ჩვენ მიზანი როგორც საკონტრიბიუციო არ არის რომ ყველაფერმა გაიაროს ჩვენ ხელშუა, ჩვენი მიზანი არის რომ კერძო სექტორმა მიიღოს მაქსიმალური უპირატესობა აქედან გამომდინარე და ჩვენი მიზანი რომ შექმნათ ყველა ის შესაძლებლობა რომ კერძო სექტორმა ოვოს ეს წარმატებები. ამიტომაც თუ კომპანია დაუკავშირდება ჩვენ წევრს, ჩვენ გარეთ მხოლოდ მოხარული იქნება ჩვენ ეფექტივი და მხოლოდ გაგუხადება რომ ჩვენმა წევრმა პოვა რაღაც წარმატება ჩვენ გვერდზე ავლეთ. ანუ ჩვენ მიზანი არის რომ მაინდამაინც საკონცერტო ბიუროში შემოვიდეს რამე. ანუ ჩვენ შევქმნით ყველა შესაძლებლობას რომ კერძო სექტორმა იხეიროს ამისგან ესე დაარქვათ. კი ბატონო, და მოდით მაგით დავიწყებ მეც საუბარი და ეგ მნიშვნელოვანი ციფრი გავაცანი ჩვენს მსმენელებს რომ 280 მილიარდი დოლარი ბრუნავს ამ საქმეში. საქმენ შეხვედრების დროს იხარჯება ამდენი თანხა მთელ მსოფლიოში და რაღაც სეგმენტის რაღაც წილის მოპოვებას ცდილობს საქართველო და რაღაც გარკვეული მოიპოვა. ეხლა ეს ზუსტად ეს მინდა კითხოთ ბატონ თორნიკე, იმ აქტივობებიდან რომელიც თქვენი მონაწილეობით ჩატარდა შეიძლება ძალიან ხმამაღალი ნათქვამი გამოვიდეს და მოგერიდოთ, მაგრამ ფაქტობრივად თქვენი ორგანიზებით, თქვენი ხელშეწყობით ჩატარდა, თუ გაქვთ იმის გათვლა თუ არსებობს რა თანხა მიიღო ბიუჯეტმა, რა შემოვიდა, რა თანხა შემოვიდა საქართველოს ბიუჯეტში. მოდი რადგან ეს არის კომერციო საიდუმლოება ნაწილობრივ, მე დაახლოებით დავასახელებ რომ ორი მარტო იმ ორი ხონდების შედეგად იმ ჯგუფები რომ მე ჩამოვიდა აპრილი და სექტემბერში თრიანი მათი ჯამ კი ბატონო პონდაჯო დუბაი კომპანია კიოდამ თრიანობაში მათი თანხა უახლოდა დაახლოებით 100-120000 დოლარს მახლობლად მათი ბიუჯეტი ამ ორი ივენტიდან ასე თქო აქტივობიდან რაც ეს იყო მხოლოდ ის თანხა რაც მათ გადაიხადეს საქართველოს სტუმრობისათვის უკვე ნებისმიერ სხვა თანხა რომელიც მათ ახარეს ადგილზე ეს უკვე დამატებითია რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისათვის კი ბატონო და ისიც მე ის სასტუმროს მფლობელიც ტურისტული კომპანიის მფლობელი ბიუჯეტში იხდის თანხას რა თქმა უნდა ირიბად უკვე იმ ხელ ეს 120 რაც ვიზიტის რა თქმა უნდა ვიზიტის გამო გადაიხადა ეს არის მხოლოდ მართლა ზღვაში წვეთი შეიძლება მიახლოვით იმის დათვლაც რა წავიდა ბიუჯეტში სასტუმროებიდან ასე ვთქვათ იმ ტრანსპორტიდან რესტორნებიდან ყველა ფერი მიდის და ასე როგორც ვთქვით, ყველაფერი აქტივობა რაც მან გააკეთა, როცა ჩამოვიდა, უკვე იქ არის სუვენირის შეძენა, საჩუქრების შეძენა, ნებისმიერ სხვა სახის მოხმარება, რომელიც მას სერვისი რომელიც მას გაუწიეს აქ, ეს რა თქმა უნდა დამატებითი მოგებაა ქვეყნისათვის. ანუ რეალურად 120-ზე ბევრი მაღალი, იმიტომ რომ 150000-ზე, 150 ადამიანის მიერ დამატებით დახარჯულ თანხებზე ვლაპარაკობთ კიდევ, როცა ისინი ესტუმრენ და როგორც კიდევ ერთხელ აღვნიშნეთ, განმეორებითი ვიზიტის შესაძლებლობა. ანუ როცა ადამიანი ჩამოვიდა და ჩვენ მოუძდეთ თქვა 80-კაციანი ჯგუფი, თქმის ნახევარზე მეტმა ჩვენ მაშინ გითხრა რომ ისინი აპირებდნენ ოჯახთან ერთად საქართველოს სტუმრობას. ანუ პოტენციურად უკვე 50 კაცმა კიდევ მოიზიდა დამატებით 100-150 ადამიანი. ანუ პოტენციურად მოგება აქნენ კიდევ უფრო დიდია. ანუ საქმიანი ტურიზმი მართლა საქმიანი საქმეა და მართლა სერიოზული საქმეა. ამიტომ გადაწყვიტე დღეს ამ თემაზე თქვენთან გვესაუბრა. ჩვენ ზირფასო რადიოსმენელებო, რადიოსმენელებიდან მაგდამას დიდი აქტიურობა არ ჩანს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ყველას ძალიან აინტერესებს და დიდი ინტერესით გისმენთ ბატონ თორნიკე, ეს მიმართულება როგორ განვითარდება საქართველოში, ვინაიდან რაც გადაცემის დასაწყისში თქვი, მართლა პასუხს ვაგებ ჩემ სიტყვებზე, ეს დიდი შემოსავლის მომტანია ქვეყნისთვის და ქვეყნის ბიუჯეტის გაზრდაზე ნამდვილად იმოქმედებს, თუ კი ჩვენ ამ მიმართულებით ასე სერიოზულად ვიმუშავებთ. ნამდვილად აი ციფრებში რომ ავსახოთ კიდევ ერთხელ ჩვენ ასევე გავაკეთეთ სხვა სხვა აქტივები, ერარაბია არის ავე კომპანია, მათთან ერთად ვიმყოფებით ინდოეთში, სადაც გამართეთ 200 კომპანიისათვის ნიუდელიში და მუმბაიში პრეზენტაციები. მხოლოდ მათ ამ კომპანიასთან კომუნიკაციის შედეგად და მხოლოდ ინდოეთიდან და კიდევ ერთად მარტო მაის სეგმენტა, მარტო ჯგუფურათაც გამოუშვეთ მათ საქართველოში, ეს ციფრი აღემატებოდა 700 ადამიანს უკვე. რომელმაც საქართველოში დაყო მინიმუმ 3 დღე, როგორც ისე გვენია საშუალოდ და შესაბამისად მათ გამოიმუშავეს დაახლოებით 1200-1300 რუმნაიცე მეტი, რომელიც შესაბამისად ძალიან დიდი მოგებაა ქვეყნისათვის, რა თქმა უნდა კერძო სექტორისათვის პირველ რიგში. თუმცა თანხმობრივად ეს სახე ეს არის ამბობთ ძალიან ძალიან მომგებიანი ჩვენი ქვეყნისათვის და კერძო სექტორისათვის.
აბოტონ დრო გვეწურება, მე არ მინდა რომ რამე გამომჩეს, სფერო საინტერესოა, იმდენად საინტერესო რომ შეიძლება ყველა ნიუანსზე ვერც კი მოახერხოთ დღევანდელ გადაცემაში საუბარი, მაგრამ რაიმე მნიშვნელოვანი რომ არ გამომჩეს, თქვენ მითხარით კიდევ რა პერსპექტივაში რა გველის რაც ვაკეთებთ, რა იქნება ჩვენი მსმენელების საინტერესო. კი ბატონო, ერთ-ერთი საკითხომზე საკონცებიო რომ მუშაობს არის როგორც ვთქვა პარკეთ, ჩვენ ყავს წერები და ჩვენ მიზანი რომ არა მხოლოდ წერებისაც ამათ ქვეყანაში მაგოთ როგორც ცნობადობა ამ სფეროს შესახებ, ასევე განათლება ამ სფეროსთან მიმართებაში და ჩვენ მას სხვადასხვა ექსპერტებს სოფლიოს მასშტაბით, რომელზეც ჩვენ ვიწევთ ჩვენ წევრებს, ასევე არწევსაც მოუწევთ რაღაცა რაოდენობით, რომ მათ გაეცნონ საერთო პრაქტიკებს, საერთო ტენდენციებს და საერთო საშუალებებს, რაც არის მაისტრებმა სეგმენტში. ამის ერთ-ერთი მაგალითი იყო ჩვენ მოუწევთ ქალაქი რიგის საკონცებიურ ხელმძღვანელი, რომელმაც გამართა საქართველოში ტრეინინგი, ამერთვის დაახლოებით 30 ადამიანი დაესწრო ამ ტრეინინგს. ასევე წლის ბოლოს მოუწევთ ჰერი ფაინი არის ბრიტანელი ტრენერი არის, რომელიც ჩამოვა დეკემბერში გამართავს ვორქშოპებს როგორც თბილისში, ასევე ბათუმში. კერძო სექტორის წარმომადგენლებისათვის. ანუ ეს ტურისტული კომპანიები განთავსებული და ამ შემთხვევაში ჩვენ გავზადოთ როგორც ვთქვით, ცნობადობა ხარის და ეს ყველაფერი შევინარჩუნ და რო ვიყოთ თანდევნაში საერთაშორისო სტანდარტებთან, ამ ყველაფერთან ამერთებს ჩვენ მუდმივად გავაკეთებთ აქტივობებს. და ალბათ ერთი ყველაზე სასახალო საკითხი რაც იქნება არის, რომ ამ ყველაფრის შედეგად ჩვენ უკვე წარგვედგინეს ერთ-ერთ დაჯილდოების ცერემონიაზე, როგორც საუკეთესო მაისტურიზმის მიმართულება. ვარცადგენ ლი საკმაოდ მაღალ ხარისხის კონკურენტებთან, ესეთი არის გერმანია, აბუდაბი, დუბაი და ამიტომაც მოგების შანსი, როგორც ახალ მიმართულებას ალბათ ნაკლები გვაქვს, მაგრამ უკვე ძალიან დიდი პრესტიჟია ჩვენთვის, რომ ესეთი მაღალი რანგის საკმაოდ დაჯილდობა წაგვედგინეს და იმედი გვექნება რა თქმა უნდა მოგების, მაგრამ ნახოთ როგორ დამთავრდება უკვე წელი, რომ როდის ხდება ეს? წლის ბოლოს დეკემბერში არის ამის წარდგენა. როგორც მახსოვს ეს გამართვა რიგაში თუ არ მეშლება. და ამ გამოცდილი და ძლიერი ფირმების საქმე. რა თქმა უნდა, უცოდა ეს არის როგორც საქმე ტურიზმის მიმართულების დაჯილდოება. ანუ აქ არის ლაპარაკი, რომ მათ შეძლეს რომ წარადგენთ რაღაცა უნიკალური, მათ შეძლეს რომ დაემკვიდრებინათ თავსახე და ასე შემდეგ და ჩვენ რო შევათავაზოთ ჩვენი აქტივობები, იმდენად დიდი ინტერესი გამოიჩინეს და იმდენად დიდი რაღაც შედეგები მოიტანა ამან, ალბათ რომ უკვე დაინტერესდა ჩვენ წარგვედგინეთ მაინც ამ მიმართულების დაჯილდოების ცერემონიაზე, როგორც ვთქვით, გერმანია, აბუდაბი, ადგილებს ადრომ საქმე უკვე 10 წლების გამოცდილება თუ არა მეტი ამ მიმართულებზე და ძალიან დამკვიდრებული ბაზრები არიან, მათთან ერთად ჩვენ წარდგენილი და ძალიან სასიხარულო ჩვენთვის ეს ნომინაცია. მართლა ძალიან სასიხარულოა, წარმატებას გვიშურებთ ამ ძალიან უთანასწორო და სერიოზულ კონკურსში, მაგრამ მონაწილეობაც უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სახელმწიფო ამ ქვეყნების და ამ ბიუროების გვერდით ჩვენი ახლა შექმნილი ბიუროც იქნება მონაწილე და ბატონთონიკე, მე კითხეთ ასეთი რომ იმაზე კონკრეტული პასუხი არ მიგვიღია და კიდევ დამატებით მინდა კითხოთ, აი წელს რომ იყო სერიოზული სამი აქტივობა ხო ჩვენი მხრიდან ორგანიზებული, რომელმაც მართლა სერიოზული თანხებიც ალბათ შემოიტანა, ამიტომ საბოლოო ციფრი ჩვენ არ ვიცით და ვერც დავკვირდით, რამდენი შემოვიდა ბიუჯეტში, მაგრამ ძალიან კარგი აქტივობები იყო ეს სამივე. წელს კიდევ იქნება რამე ასეთი თუ წელს არის დაგეგმილი, ოღონდ ეს არის რა თქმა უნდა ტენდერის სახით ყველა, ანუ ეს ყველა არის რომ ჩვენ თავაზობთ მათ შედეგებს და შემდეგ უკვე ისინი გვეუნებიან პასუხებს. როგორც წესი წელს რო ჩამოვიდეს ეს ტიპიზები უკვე ნაკლებად არის, უკვე იგეგმება მოაწეს დასაწყისშიო ჩამოვიდეს ეს ვიზიტებზე გვაქვს საუბარი. და როგორც კონკრეტულად? რა თქმა უნდა, არის დაახლოებით ორი ჯგუფი არის, რომელზეც ჩვენ მუშაობთ და ამის გარდა როგორც აღვნიშნეთ, არის სამი ასოციაცია, რომელსაც ჩვენ მუშაობთ, რომ უკვე ძალიან დიდი ხონისების ჩამოტანაზე. ნუ ჯერ არ გავცემ რომელი ასოციაციები არის, მაგრამ მაინც იმიტომ რომ მოლაპარაკეთ პროცესში ვარ. რომელი ქვეყნებიდან შეიძლება ჩამოვიდნენ? ეხლა რომ მეც არის ერთ-ერთი არის ინდოეთი, საიდანაც გვეუბნებიან, რომ არის ინტერესი დაახლოებით 200 კაცზე მეტი არის პოტენციურად ეს ჯგუფი, რომელიც სულდა საქართველოს სტუმრობა, ყველა არის მაღალი რანგის სტუმრები, კომპანიის დირექტორები. ესენი ჩამოდიან, ამათ აქვთ ესე ეს გაერთიანება, რომელიც აერთიანებს რამოდენიმე მაღალი რანგის კომპანიების დირექტორებს. აა, ანუ გასაგებია ეს კორპორაციული დამახალისებელი მამაცობა. მათუნათ მეორე კატეგორია. კი, მათუნათ თავისი ოჯახის წარმომადგენლებთან ერთად, ესე ტრადიცია ქონდა, რომ ყოველ წელს დადიან სხვა ადგილებში და ერთ-ერთი ადგილას, რომელიც განიხილავენ, არის საქართველო, იმიტომ რომ ნუ ჩვენ მგონდა მაგთან რაღაც კავშირი და ნუ დამაინტერესა და შესაბამისად მივიღეთ ეს პროპოზალი. გვყავს დაახლოებით 4 კონკურენტი ამ
ამასთან მართებაში და ნუ შევეცდებით რომ რა თქმა უნდა ამასთან მართებაში წარმატებას მივახცოთ და იმედია კონკურენტები სხვადასხვა ქვეყნები მეზობელი ქვეყნები უფრო ერთ-ერთი არის ევროპა როგორც ვთქვით მაგრამ ეგეც არის კონფიდენციალური ინფორმაცია გული წესი არ გვიმხელნ ხოლმე რომ ვინ არის ჩვენი კონკურენტი ამ ტენდერის პროცესში ვთქვით თუ ესე ადპირად საუბარში მე წამოწდებათ ამას მოეჭდებით ხოლმე როგორც განხილავს რომ ეშარ კონკურენტია ხო რო ნუ მაინც რაღაცნაირად დავაჯეროთ იმასთან მართებაში არ არის კონკურენტი რა არის ჩვენი ოპერატორის მხარეები რა თქმა უნდა არავის დაჩაგრა და არავის საცუდის ხმა ჩვენ არ ჩვენ მიზანი არ არის და პროექტი არ შემთხვევაში დაჩაგრა ბიზნესი ვალ ჩვენ წავადგენთ რეალურად ის ოპერატორები რაც ჩვენ ქვეყანას აქვს და ეს ერთი არაერთი არის უკვე საქმეანი ტურიზმი მართლა ძალიან დიდი და სერიოზული საქმეა ამ თემაზე გესაუბრებოდი ჩვენ ოზურფასო რადიო მსმენელებო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საკონვენციო და საგამოფენო ბიუროს ხელმძღვანელი თორნიკე ზირაქიშვილი გახდა ჩვენი სტუდიის სტუმარი მადლობა მინდა დიდი მადლობა ბეთ თორნიკე და წარმატებები უსურვო თქვენს ახლაშექმნილ ბიუროს ახალგაზრდა ადამიანები ხართ და ძალიან სერიოზული საქმე დაკავებული წარმატებას გიშურებთ თქვენ და წარმატებას უსურვებთ ჩვენ მსმენელებს მადლობას მოახსენებ ყველას ყურადღებისთვის ვინც გვისმინა ნათი არველაძე ლელა ვაშაკიძე თეა ბიჭაშვილი და გიორგი ჩაკოშვილი მუშაობდით გადაცემაზე ჩვენ ღია სტუდიაში შევხვდებით ხვალ მომავალ შეხვედრაზე ძალიან студия.